Var sistemi oldu da Obelisk'in Şenol'u bir zor olsun. Hadi gel. Esen is hat has sot has tramit idre. Badoni Melitoni şesagep xelshi miqira signi. Ne govru? Qovet lurat tsramayz. Meti shina dabuebula. Kide uprosan და გაატარონ თავიანთი მშვენიერი დღეები და წუთები. დიდი მადლობა ყველას გაიხარით. Periyodçi paşistur Germaniyazı kamurcubis imazı Reichstag'da iz troşar romulis tevsoplios atsnoba kamurcuba paşistur Germaniyazı iho ayam davis kuidri Meliton Kantaria sahipto tevsoplioshi Meliton Kantariazda Mikhail Egorovis im pagmanis atanis Reichstag'da tevsoplios etsnoda qolam gaigoro matshoris iho kartveli katsi ubralo akhlgazda adamiani romulis სიცოცხლეს ასად რესტაგზე აიტანა ეს ფაგმანი. ასევე მინდა აღნიშნო ის, რომ ჯვარის რაიონში 300-მდე მებრძოლი იყო, რომელიც სამამულო ომში რებულობდა მონაწილეობას და დღესდღეობით არც ერთი მათგანი არ არის ცოცხლად დარჩენილი. მე მინდა მათ შვილებს, მათ შვილიშვილებს და იმებს მადლობა უთხრა და ასევე დღევანდელი დღე მიულოცო. მთლიანად წალენჯიხის რაიონში 3000 კაცამდე არის ასული სამამულო ომში და იქიდანაც 9000-ზე მეტი დაბრუნებული არისო. კიდევ ერთხელ მინდა მთელ საქართველოს, მთელ იმას მიულოცო დღევანდელი დღე და მთავრობის მხრიდან ის დახმარება, რომლებიც დღეს ჩვენ პირადად ვიყავით ორ ვეტერანთან ოჯახში, სადაც 1000 ლარიანი ისინი გადაეცათ ომის ვეტერანებს და მუნიციპალიტეტიდან 300 ლარიანი ისინი ჩაერიცხებათ ბარაძე. ეს 9 მაისს ფაშიზმზე გამარჯვების 70 წელსთან დაკავშირებით ქალაქ ჯვარში წალენჯიხის რაიონის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით გაიხსნა მელიტონ ქანთარიას ბიუსტი. ამის გამო მე მინდა მელიტონ ქანთარიას ოჯახის სახელით ყველას ამ ორგანიზატორებს, ხელმძღვანელებს მინდა მადლობა გადაუხადოთ.